ასო თელემა ყველა. გუსტავი ორი და კომედი გრუპი წარმოგიდგენ ყველაზე სახალხო გასართო შოუს გააცინე და მოიგე. გუშინ წინ და იმის წინ სამი გააცინე და მოიგე იხილეთ. ჩვენ თითო გადაცემაში ავარჩიეთ სამი საუკეთესო მონაწილე. ხო და დღეს დიდი დღეა. ფინალი. წესები არ შეცვლა, მხოლოდ შეიცვალა საპრიზო ფონდი. მოთამაშეები იბრძოლებენ არა 1000, არამედ 5000 ლარის. გამამხნევთ აპლოდისმენტებით და ჟიური. კახა ბენდუკიძე და ვანო ჯავახიშვილი. ხო? მოგზანდით, მოგზანდით და გამარჯობა. მოგზანდები, ბატონო კახა. ესე იგი. როგორ ხართ? კარგად, მადლობთ. უყურეს ამ გადაცემას, ასე თავარი. კი ბატონო, კარგი. იცი რომ ელიტაა დღეს. იცი, ნარჩევი სუპერელი. თქვენი გაცინება მივხვდით, რომ ძალიან რთულია. თან დღეს 5000 ლარზე იბძვის ხალხი და უფრო რთული გახდება. შენი მეძია ხალხი, ვანო? შენი მეძია, მაგრამ 5000 ლარიც არ არის პატარა თანხა. არ არის პატარა თანხა, ამიტომ გაუფრთხილდეთ სეიფს. ესენეთ ყველაფერი ცუდი. ესენეთ ყველაფერი ცუდი. გთხოვთ თქვენი ადგილები. დაიგო მეჩენ ძალიან. ერთი ორი სიტყვით ბორდზე ტრადიციულად ბორდი რომელიც შედგება მონიტორისაგან, რომელიც შუაზეა გაყოფილი და აფიქსირებს ჟიურის სახეებს, ასე რომ ღიმილი არ გამომეპარება. სამი ღილა კი ლურჯი, თეთრი და წითელი. ლურჯი ნიშნავს, რომ დროისათვა დაწყებულია, თეთრი რომ სამწუხაროდ ერთი წუთი ამოიწურა, ხოლო წითელი რომ გაგვეცინა და ფული გადის. ყველაფერი გასაგებია. დავიწყოთ მაშინ თამაში. დავიწყოთ. მაძლევთ უფლებას. კი ბატონო. დავიწყოთ. მაშ ასე. ჩვენი პირველი მონაწილე ფინალში. ილია გველესიანი, აპლოდისმენტები. გამარჯობა იგი. გამარჯობა. ესე იგი, ძალიან წარმატებული ბიჭი ხარ, ხა 1000 ლარი ხომ მოიგე წინას? ხა გინდა 5000. იმედია ხვალ ვიტყვით ამას. ანუ 5000-ამდე ასვლა, ძალიან კარგი. იდეალი ხალი, კაცი კონჩიტა არის, შენი იდეალი ხალი კაცო. ხალიც ეგაა და კაცს. იდეალი კაცი. კაი პროგრამა გაქვს? აუ ვიცი, შეაფასეთ. გაქვს ბატონ კახა. შეაფასეთ. შევაფასოთ, შევაფასოთ. დავიწყოთ. კარგით, მე მზად ვარ. ბატონო კახა, დავიწყოთ. სანამ დავიწყებთ, მე წესებს ახსნი, რომელიც ცოტა თქვენ და სასიკეთოდ შეიცვალა. მაშ ასე. პირველი წუთი არის 200 ლარი. მეორე წუთი არის 700 ლარი. მესამე წუთი არის 1500 ლარი. მეოთხე წუთი არის 3000 ლარი და მეხუთე წუთი 5000 ლარი. აპლოდისმენტებს იმსახურებს. ამეთა. წარმატებული წუთის შემდეგ შეგიძლია ფული აიღო და დაამთავრო თამაში, მაგრამ თუ გადაწყვეტ და გააგრძელებ და ვერ შეძლებ ჟიურის გაყიბებას, თანხას დაკარგავ, რაც მე არ მინდა. მე შენსკენ ვარ, ყველა შენსკენ ვარ. დავიწყოთ. ეს ჩემი განუყრელი ატრიბუტი, ჩანთა და მეორე სკამი. სკამი თუ შეიძლება. ჩანთა გააქვს. კი ბატონო. მანიშნე და აწვას დავიწყოთ, მაგრამ ყოველ შემთხვევაში დგას. შესავალი გვინდა? არა, არა. შეგვიძლია დავწერო. 3 2 1. ზეო, ამოდი, ამოდი, ჭამე და ჩადი ისევ. რწყილი ახტა დახტა და ტესტმა დადებითი პასუხი აჩვენა. მეგრელმა ჯალათმა ელექტროსკამი გაზზე გადაიყვანა. ლეკვი ლომისა სწორია კატო. კარგია. ბატონ კახას გაიგიმა. დაიგმა და ესე მარტივად შენ 200 ლარი მოიგე აპლოდისმენტები. ძალიან მარტივი ხუნებები. ითქოს და მესამე წუთი იყოს, არადა ჯერ პირველი წუთია. თამაში გრძელდება, წინ 700 ლარია, რა კარგად ჟღერს. ესე იგი 200 და პირდაპირ 700-ზე გადავდით. მივდივართ პირდაპირ 700 ლარზე. თამაშობთ ხო რა თქმა უნდა? ე და როგორი ისე? თამაშობთ. წირა, ადრე ვამბობდი ხომ რა 50 ლარია პირველ წუთზე ვაგრძელებდი. 200 ლარი ისეთ თახარო უნდა კითხო, ვაგრძელებთ? ვაგრძელებ. საკითხავია. აა, შეიძლება. 3 2 1. ლეკვი ლომისა სწორია კატოკმა გამოიარა. ურემი რომ გადაბრუნდება გზაც მაშინ გამოჩნდება, ოღონ ჯერ ბენდუკიძე უნდა გადაბრუნდეს რომ ურემი გამოჩნდეს. ჟიური და ზეწოლა არ იყო, ძალიან ზეწოლა, ზეწოლა. დაპროტესტებ, დაპროტესტებ. ბატონი კაკა აპროტესტებს, მაგრამ ამასთან ერთად იგიმის, შე 5000-ის მოგებას გინდა და ესეთი ხუმრობების თქმაც ეგრე არ არის ახლა. არ გამოვა. ესაც მეცნიერ ერთმანეთს დავარწამთ, გვეთქინებათ, დაგვიგორები და აღარ გავიცნებ საერთოდ. კარგია, ფაქტი ერთია, რომ 700 ლარი შენია, აპლოდისმენტები. შეკითხვა, რომელსაც უკვე აზრი ნამდვილად შეეძინა, ვაგზელებს თამაშს.
აუ 700 1500 ლარია წინ ვაგზე 700 ლარი კაი ტელეფონი მოგივა უფ კი ანგარიში თურთ რამდენი კეიფი კეიფი ხო კეიფი გიყვარს მარტო თუ იკეიფებს მარტო თუ იკეიფებს მარტო თუ იკეიფებს მე ვიდი კეიფი რვა გავაგზე განვაგზე აბა მოემზადოთ 3 2 პატარა ნინოს ძალიან ეშინოდა ჭექა ქუხილის და დედასთან დაწვა, სადაც აღმოაჩინა, რომ მის მეზობელ გივისაც ძალიან ეშინოდა ჭექა ქუხილის. დადგინდა მსგავსება ცოლსა და კარტოფილს შორის, კარტოფილს ჩემ ვცქნი. ჩემი მეგობარი ისეთი მახინჯია, გალაქტიონმა ლექსი მიუძღვნა, რაც უფრო შორს ხარ, მით უფრო ვტკბები. სიტუაცია ხელოვანი კრივის ფსაჯი. 1, 2, 3, 4, 5, 6, 7, 8. 1, 2, 3, 4, 5. სიტუაცია მაია ასათიანი და მისი ძალიან ხშირი სტუმარი. მე უნდა დაგეხმარო, როგორც ვიცი, ხო, ეს მაია ასათიანი, ჩქარა. მოგვიყევით თქვენს თავზე. თუ შეიძლება მაცავეთ. არა, მაინც იქნებ, აი მოგვიყევით. თუ შეიძლება მაცავეთ. აი იქნებ მაინც მოგვიყევით თქვენს თავზე. არა, აი აქ მაინც დავანებე თავი. ბანოს გაიგება, კარგია. აი ეს ლარდო სარიძე კარგად აკეთებდა ამ ბაიკოს გამარჯვება. გაიყონდა და გაიყონდა. ეგრე არ ითვლება ახლა. ითვლება თუ არ ითვლება? მე დახმარების უფლება მაქვს, ასე რომ 1500 ლარი შენია. აპლოდისმენტები. აი ესე. ო! აი ხა დავფიქრეთ მართლაც და წინა საპრიზო ფონდს 500 ლარით გავასწარით, ასე რომ შეკითხვა. წინ კი არის 3000 ლარი, მაგრამ 1500 ლარიც არ არის პატარა ფულე. ორი ტელეფონი მოგივა და რამდენი кейფი? 301 кейფი. შავი. კიდე უფრო ეკონომიად ვიქეიფოს, ძალიან ბევრი кейფი. მარტო დაждდეს. 20 кейფი, 20 кей. უღვინოთ? უღვინოთ. და რაღა დაგიმალო, მე კი ნელა ვაკეთებ მაიკოს ძალიან პაროდიას და მაგრამ ბოლო წამები იყო მაიც. დაფიქრდი. შემდეგის თუ მაია ასათიანზე გაქვს ლუღაგარისკო. ან ბენდოკიძეზე. ან ბენდოკიძეზე ხო კი ბატონო. ჩემზე არ ხონი არაფერი. ჯერ. ეს წინარი ძუ ხო წერია რა. მოდით ისა. აა, ცდი ოღონდისა, თუ შეიძლება დამხმარე დამჭირდება. აა, კიდევ ხაზას იყენებს, ახლა გუნდია მოსული. დან დან და შემოგუნდ. კი ბატონო, დახმარებას შემოიხადე. დახმარე მზადა თუ შეიძლება შემოგუნდ. მეტყობა უთხრა რომ 3000-ზე თუ გავედიო. ხო, დავხმარე. მე განიყოფო 1500 შენ მოგცემო. აი რა შეიძლება. აპლოდისმენტები და გავაგზელოთ, ხო? კი ბატონო. აპლოდისმენტები. მოემზადოთია. სიტუაცია კი ბატონო, შესავალი შეიძლება. არა, არა. არა, არ გავა. 3 2 1. სიტუაცია დედა შვილი იამაიკაში. მე გამიცი. გათავისუფთი ზედმეტისაგან, წარწერა ტუალეტზე. აცხადებს ინდაური. სიტუაცია ნიკა არაბიძე სტომატოლოგთან. ისე მე ვეხმარები. ჩაცხობილია ყველაფერი. აბა, გამიღეთ პირი. გამიღე პირი. გამიღე. პარარარარამ, პარარამ, პარარამ. არ უშველა ჩემო დახმარება მოდიში. სხვათა შორის ჩემი ცოლი არის იდეალური ქალი, რის დასამტკიცებლადაც მისი ერთ-ერთი ნივთი წამოვიღე. სიტუაცია შორენა ბეგაშვილის мама ქართულ ფილმში. როგორ ჩემი შვილი იტანჯება, ისე უნდა დავიტანჯო. დაწუხარო, დრო ამოიწურა. დრო ამოიწურა. სიხარბე. ეს არის ჩემო კარგი. აქ უნდა გამეწყვიტა. ახლობელია შენ? დიშვილია. რა ვიცი, ხმარი შეთამაშობდი და. არა, უბრალოდ ადამიანმა თქვა რომ იქნებ დამეხმარო და მე უარი ვერ ვთქვი. ეს იყო ერთადერთი შემთხვევა, ასე რომ გადანაწილებული ხუმრობები ქონდა, რაღაცა კარგი ხუმრობები შუაში, დასაწყისში და ბოლოსკენ ქონდა რაღაცა აი თითქოს აი ეს მოდი ეს მიუყაროთო რა ეს იქნება ამაღასაც ჭამენო ხო აი ეს ამაზე თუ გაიცინესო ამასაც შეიძლება გავატარო სწორად რო გადაგვენაწილებინა ხუმრობები შეიძლებოდა მოგება ანუ აქ იყო პრობლემა რომ ვერ გავანაწილეთ არ იყო სწორად ე სწორად დასახული არ ქონდათ სტრატეგია პატივცემულო ილია ა სამწუხარო მაგრამ 1500 ლარს წარმატებულს იგებდით რამდენიმე კი ბატონო кейფით საწუხაროდ, მაგრამ არა უშავ. შენ კიდე შეგიძლია შემდგომში გესტუმრო და გაგვახარო შენი კარგი ვიდეო. აპლოდისმენტებით გავაცილო დილია. სკამიც, რომელიც იმსახურებს აპლოდისმენტებს, გავაცილო სკამიც.
ძალიან კარგი გაგცემა, სამწუხაროდ დღეს დავმარცხდი. გადავხედე ხუმრობებს და მართლაც ცუდად ჰქონდა დალაგებული, შემდეგ მოდიოდა ისეთ ხუმრობები, რომლებიც შემეძლო იმ ხუმრობების ნაცვლად მეთქვა, რაც იმ წუთში ვთქვი, სამწუხაროა. Მაგრამ წარმატებებს ვუსურებ ყველა დანარჩენ მონაწილეს. კარგი. ძალიან დაწყებულია საფეხბურთო კლუბი. Так, чем бралис иго албат, хо, вер витамаше, исе როგორც албат უნდა მეთამაშა. კი. Сацхаро. პირველი კარგი გამოგივიდა და მე რაღაცა შეიძლება და უკეთესი ხარ. ეს მია ფუფუჩეჩე რა ისე აი. ფუფუჩეჩე албат, хо. Майко უფრო კარგად გამოგივიდა. Майко კარგად გამოგივიდა. Майко კარგად გამოგივიდა. Майко კარგად გამოგივიდა. კარგი. გადავიდეთ. შემდეგ მონაწილეზე. შემდეგი მონაწილე რამი ჩალაბიშვილი, აპლოდისმენტები. ენა რო არ მოხდება ჩალაბაში. გამარჯობა. აი. გამარჯობა რამი. ესე იგი, ძალიან წარმატებული ბიჭი ხარ, ესე იგი ფულებს იგებ, მიგაქ, გვაკოტრებ, ასე შემდეგ. ხო, საყვარელი იდეალი ქალიკაცი ვანო ჯავახიშვილი და შორენა ბებაშვილი, ხედავ? გავხარცთ. რითი? ვანო ჯავახიშვილი. არა ეს. კაი, შორენა არ ვაწყენინო თან. შორენას არ ვაწყენინო, მაპატია შორენა. კარგი, რა მოგვიბზადე? ფინალისტვის კაი პროგრამა გაქვს აი ესეთ. აი ანეკდოტები. ანუ შენი მოფიქრებული თუ აი მოძიება. აა დაწერილი. დაწერილი გასაგებია მაგრამ შენ დაწერილი. აა ჩემო გონელია. წინაპრების მიერ შექმნილი ანეკდოტები. გადარჩა რომ არ ამიწიაზე ჟიურიში, ამას პირდაპირ ვიძახი. შეგვიძლია დავწყოთ? და ერთებერ გითხარით ჩვენ რო გევიგოთ კარგად. გასაგებია. მაგ ხალხს კიდე ლაპარაკები, ჩვენ გულაპარაკეთ. ხო. გაითვალისწინე, რამე გაითვალისწინე. შეგვიძლია დავწყოთ? დავწყოთ. წესები ვიცით. მიხარია რომ ვიცით თან რამხელათ ახაცი წარმატებები? 3 ერთ ახმოცა. 2 1. ამიგო რატომ დარბის ბებია ვენახში წაღმა უკუმა? ვისთვის ბებია და ვისთვის სიდედრი? წყვეები გამithავდა მომაწოდე შეშუბეძავრო. ოსმა თქვა, ჟიგული ძალიან ეკონომიური მანქანაა. ოჯახში რვანე ვიყავი და ორნიღა დავჭით. როგორ ხარდიო? მანოს წასული როგორ კითხულობდე? დაამთავრე რო? არ დაუმთავრები არა. მანოს იცით, ოქავდა წასული. რადგან ანეკდოტები, ჩეულებ რაღაცა წინადადებელი აი. წინა ხო რაღაც გაზეთი დაიჭირე და ჩეულებ ინფორმაციას საგვაკითხე ჩეულებ. იქნება ეს ხერხია ესეთი, რა იცით რა. არგია. ფაქტია რომ 200 ლარი შენია, აპლოდისმენტები. წინ 700 ლარია. თამაშობთ, ხო? აგძელებ 200 ლარი ხორგინე. ზე არა 200 ლარი. რა 5000 რამდე ვაპირებ გაზერებას და 5000 გიდა? ასეთი კი. თუ იქამდე მივიყოთ მინდა. ვანო. ჩვენ მიგაცილებს და შენ უნდა აიღო აი ნახე შეიძლება მაშინ რა. კი ბატონო. აგძავ შეიკავებს ხო? მე მინდა. ო თავს თუ შეიკავებს? თავს შეიკავებს. შევაშინეთ ხო? აქ ყველანი ძალიან თავშეკავებული ადამიანები ვართ. აა კი და დაღურებული. დიახ. ვაგძელებთ ხო? თუ არა დაგიფტი მე ზეწოლას არა აკადმე. ვაგძელებთ. 3 2 და იქვე 1. როგორ ხარ მიხო? ვა რა სანამ თურსავით მუცელი მესდება და ყუთები პატა. ანუ დაუმული კაცო. ემოციასაც კი არ ცვლის, აი როგორ ხარ მიხო? როგორ ხარ მიხო? ხო შეიძლება ესეთ. როგორ ხარ მიხო? მიხო როგორ ხარ? არა, როგორ ხარ მიხო? არა, თქვენ ძალიან ემოციურად თქვით. უფრო უფრო და უფრო ზღარად. კიდე კიდე დააკეთე, გრაფიკი დააკეთე. როგორ ხარ მიხო? არა, როგ აი ოზე დათმარა. აღარი ვარგებს. ეს არ დამეტალია. კარგია, ფაქტია რომ კიდე ვანოს გაეცინა და 700 ლარი შენია აპლოდისმენტები. აზუ. კარგია. გრაფიკი 700, რა კარგია 700 ლარი. 1500 ჯობსო, მაგრამ რა ვიცი აბა. ო 1500 ძნელი მოსაგებია. კი, არის ეს. ესე თუ წაიკითხავ, ვერაფერს ვერ გეტყვი. ანუ ვანო ყავს ჟურიში. აა 700 დავდებდები. ანუ 700-ზე შევწყვით და 700-ზე დავფიქსდი. დიახ. 700. აბა აკი მოგება მინდა რომ ხარით. არ მინდა. დავდებდება, ძალიან გამიზდებდება და ეგრე ამიტომ. 5000 მინდა ვისი გამოხედი რა. არა, მოგება, მოგებას ვაპირებ ყველასთან ბაჯობო იქნით ხრა.
Ჩაზის კონცერტი წყალტუბოში იდეის დონეზე ჩატარდა. გიორგი მარგველაშვილმა პირველად პარლამენტს რო შეხედა ასეთქვა ეგი რა სიკვდილიაო და პარლამენტმა გამოხედა და ეგი ვინ სიკვდილიაო. ატო გახაც რა ეცინა. ზეგმეტად თამამი ხუმრობა იყო. კი, მაგრამ შეიძლება ის იუმორი ისეთი. ამ არის რომ ორასილარი მოაგებინა აჩის და აპლოდისმენტები. კარგი დასაწყისი. ვან ძელებ თამაშს, სიში და სივარია, რა თქმა უნდა. მოემზადოთ. 3 2 1 კრიშტიანუ რონალდუ პენალტის დარტყმის დროს ბურთს სამჯერ კოცნის, ჟესტი აქვს ასეთი. მესიც სამჯერ კოცნის, ხოლო ტორპედოს ფეხბურთელი ბურჯენს ბურთს სამჯერ აფურთხებს პიპკიდან ხო არ აბარებსო. ქუთაისელმა გოგომ ქალიშვილი ვარ, უარ დაკარგოს ფლეშკი და აქვს. სოფელში ისეთი ბლატნოვი მამალი მყავს, დილას ბაბუაჩემ იყვის და მამალი ბებიაჩემ ჩინჩლავს. ქორწილში დედოფალს ისეთი გამჭირვალე კაბა ეცვა, თაიგული უჩანდა. ქუთაისელი ბოზი მანქანამ ხუჯერ გეიტანა, მერე მიხვდა და ბარდიულზე დადგა. ჩემი მეზობელი ისეთი უსაქმურია, მახაცა ცოლი უყრის. მე ამაზე კი არ გამისტო, შევწუხდი უბრალოდ. ეტყინებოდა. ძალიან მაგარი მიმდინარეობა იუმორში. უჰ, კარგია, 700 ლარი შენია აპლოდისმენტები. რა შევით? გავაგრძელებ. მოემზადოთ 3 2 1500, ხო? 1500-ია წინ. 1 ლოთი ისეთი ნაპოლით ფსამდა ქუთაისელ მეხანძრე შურიან თვალებს უყურებდა. გასვენებაში ისეთი მაგარი გოგო მოვიდა, მიცვალებულმა თქვა, ახლა კუბოსთავი არ მეფაროს, ქეიცი რა წას გიზამდიო. კახაბენდუქიძეს კოსმოსიდან რო დააგვირდე ქუთაისის პარლამენტს გავს. მიცვალებულს იმდენი ყინული ჩააყოლეს, წამოდგა და კოქტეილი მეითხოვა. ქუთაისელ გოგოს ტელევიზორ და ქალიშვილობა უნახეს და სოციალურ დახმარება მოუხსნეს. ჩემ მეზობელს ქურდობა უნდოდა, მაგრამ ისეთი კაი კალიგრაფი აღმოაჩინა და პოლიციაში დაიწყო მუშაობა. ბაბუაჩემს ისეთი საკურთხი გაუკეთეთ, სამი დღე ღვდელი ვერ მევიცილეთ სახლიდან. ჩემი მეზობელი ისეთი კოჭლია, სიარულ ძრო ზაღლებს გონიათ, ქვას იღებსო და გარბიან. აი მე
Altubos samshobi aroshi makharobeli nari enabula sanamsharvali archei khada da ardamana kha verapsor da vadgine vol shesto Kavagzelo One ema tsoli meiqvana da pirlgames lechkhumel saqurebia gasqdi gulzeo Profilshi imden tsremli da iqvara maya satian reklamas navidgevida Davits Es iqo Idia mara Chemi azrit moigebda 3000 larsats Chemi azrit Ալիան դիդի մատլովամի դա մողխադոք իտեղ էրտխել Հուստավիորսով, նում է ոտխետ մունձա շանսիրով գամուսուլ եղավի համկարգ պրոյեկտչի, ասետու իսե ավի մարգյու էր, աղացար գողիթան խամովի է, դիդի մատլովամի դա մողխադո իմ գուլշի Ուլից մինդա ուսուրող պելաս արմատաբեպի մինց մոյգ եմ ստանխաս արգատ դա է խարձոսի ստանխա, չկույի տա է խարձոսած թավարիադա, մինդա գոլամովի գիտխո իդեղ էրտխել ձալիան դիդի մոտլովոր ուստավի որսրոմ, այսետի արգի պրոյեկ Ռամդենքաց կետիլ սեշույլա, ռամդեն մախելի մոյիտվո, վալիտրոմիկո մոսուլի, կահացին է դա մոյիկու։ Մարդո պուլիխո մարարիս, կացիս մտավարի միզանի, ռամդենի միջի գարպցգին դա զոգսրոմ գոգոնա խիզանի, մեզ թկենիտ գաղղթից նոբիլի, ու բե դոբասրով չիոդի, թկեն գագի մարջո տալեկո նիկա վանոդա գիորգի, վախոք, ոբադա միշիկո, թամունա, ոխտա մարիամ, մալ է գաչվեն է սիցիլշի գակետ հեպուլի բայյա, հմերթմա սուկալա շուշոլոս, վինցան պրոյեկտի մովիդես, էրթիցլիս գաղթի գիլոցավ, գաղացին է դա մոյի։ Չեմ է պիցիխով բավուշեպս է, կարգիան, չեք ու ձլի է դավիցխոտ, խոմ, բատորոք ախա, խոր դա համատ եմ դի տրամես։ Բատորոք ախեր չեքի տխոմ ոշերը։ Այդ պոլիտիկ ուզ է մակսիմում ռամդենի այրով։ Արապել է ռամդենի լարի, ա, պոլիտիկ ուզ
წესები ვიცით ხო არ შეგახსენებ ძალიან კარგი 3 2 1 ქვეყანა ისე არივდარიე დებოს ვერ ცნობდა თავის ბადიში პირზე რომ გეკრა სათნოღინილი მაშინ იყავი სწორედ საშიში შენი პარტიის მაღალ პოსტებზე ყავდა სულოდრა მხდალი კაცები ბენდუქიძეს რო ვერ ერეოდი სხვები სამსამჯერ ყავდა ნაცემი თბილისში შენი გუნდის წევრები დაგრიალებდნენ შავი ჯიპებით შენ კი ბათუმში კრუგებს ურტყავდი ერთი დანჯღრეულ ველოსიპედი ხან კომბაინზე ავარდებოდი ხან კი ტრაქტორით ხნული გაკავდა თუ ვინმე ქალი მაგრად მოგწონდა კაც მარიცი საით მიკავდა ისე წახვედი შენი პოსტიდან სუ გამოფხიკე ჩვენი ბანკები ჩვენ კი ზოგიერთ სამძველ შარულებში გაღარ გვეტყობა უკვე ტრაკები ასე სამწუხაროდ არ მოხდა არა ესე გავძელი აა ამოიწურა ა ვერ გავიგე მე თუ არ ესე როგორ დაგვემართა კაცო არის მე მეგონა რა სიმღერა იყო რა მე უბრალოდ ვერ მივხვდი რა რა უფრო რაღაცა შავთემებზე ხუმრობდით რაღაცა არა მე უფრო საერთოდ იყო რაღაცა ლექსი იყო მაგრამ რაღაცა ხუმრობის ფორმები არ ქონდა სიმართლე გითხრათ რაღაცა უფრო გაბრაზებული იყავით რაღაცაზე და იმას გვიყობოდით ჩემს აუ არა უშავე რა ძალიან გული დაწყდა ბატონო და დიდი მადლობა აპლოდისმენტები გავაცხადო ბატონო რა უნდა თქვა ძალიან კარგი პროექტია. რამდენი მოერთვა ხომ მე უსახსრო კაცი წავიდა ფულით, ხელი გაიმართა. მე რა ცნობილი გახდა ძალიან ბევრი. მე ახლა გამოდიოდი იმიტომ რომ აი შვილიშვილები მიყავს და მინდა რომ სახსრად დარჩეთ მე რა ჩემი ჩანაწერები დარჩება ინტერნეტში იდებს. მაგრამ დღეს არ გამემართლა ალბათ იმიტომ რომ უბრალოდ კაცი პოლიტიკაში არ უნდა ჩაერიო როცა იუმორიგა. ალბათ ამარეც იმოქმნა სააკაშვილზე მქონდა რაღაც ლექსი და რა ვიცი არ მოხდა ისე რომ არ გაიცინეს, მაგრამ არაუშავს და იმებს არ ყარგავ, გადაცემები გრძელდება დრო წინ არის კიდე. შეიძლება შემდეგ გადაცემაში მოხდე და ვეცდები რომ გავაცინო აუცილებლად და მოიგო მაქსიმუმი თანხა. დანარჩენი ულოცავ 1 წლის იუბილეს გააცინე და მოიგეს. ვუსურებ რომ უფრო და უფრო მეტი მაყურებელი ყოლოდეს. ძალიან დიდი მადლობელი ვარ მე რუსთავი ორის და კერძო დაემ გადაცემით, იმიტომ რომ წინა გადაცემაში მოვიგე 1000 ლარი და მოყოფილი ვარ მაინც. გულიდან წა, მაგრამ არაუშავს, არაუშავს. ხდება ხოლმე, ხდება ხოლმე. თან იყო ზარი ახლობელთან პირდაპირ ეთერში. აქ ჩვენ ყველაფერზე ვიცით, თავარია რომ იუმორი იყოს, თავარია რომ რაღაც ემოცია იყოს, რაღაცა ბანა. კი, და გთხოვთ, გათიშოთ ტელეფონები, როდესაც ფონები გათიშოთ. ძალიან სულ მიკვირდა ვინ საიდან მამღერის თავზე თქო და მერე მივხვდი რომ ეს იყო ჯიბეში განხორციელებული ზარი. გადავიდეთ შემდეგ მონაწილეს. შემდეგი მონაწილე ნათელა ჩიხაშვილი აპლოდისმენტები ალბათონი ნათელა გამარჯობა ძალიან საშიში იმიტომ რომ იმაზე უფრო საშიშია საერთოდ არაფერი არ ყვებოდეს მაინც გაცნებს თქვენზეა კაპიტონ ნათელა ეშინიათ თქვენი ეშინია აჰა მე ძალიან მეშინია აი ხა ნახავთ ნახავთ კარგი კაცებს ეგრე ეშინიათ ხომე პაცემულო გისა კარგი კაცებს ეს ცუდია რო კარგი კაცებს ეს ცუდია რო მაგასაც ეშინია შეიძლება აღვწერები ხართ მე შემიძლიათ ამათქვა რამდენი გამარჯობა ქალბატონ მოგესალმებით პირველ რიგში და გამარჯობა ძალიან დიდი მადლობა რომ მოხედით ეხლა ბატონმა კახავ ცოტა შემაშინა მაგრამ სულიხენი სულიხენი რამდენის მოგებას აპირებ რამდენი გაქვთ ესე გათვლილი ესე მე გათვლილი არ მაქვს ღმერთი რამდენსაც გაიმეტებს ესე იქნება ანუ ჩვენო გავგაცინოს ესე იგი ძალიან კარგი ხო შეგვიძლია დავიწყოთ. აა, წესები ხომ ვიცით? ერთ-ერთი გაიზარდა საპრიზო ფონდი, მეტი არაფერი. წარმატებებს გისურვებთ, აბა თქვენიც თქვენებურად. 3, 2 და 1. 1 50 წლის გასათხოვარი ხალი იყო. გელოდება ვანო 10 5 წუთი.
დაღუპული ხარ? აა, კარგი იყო. კარგი იყო. მიხდი რაზეც იყო საუბარი, ვანო? არის. ეს არის ფსიქოლოგიაში არ არის. ხვდებით რაზე ხუბრობა რაზეა თუ უბრალოდ გვეცინება? არა, რა ხოლმე წინანდება იყო დამთავრებული. კარგია, ვანო, გაიცინა 250 ლარი. აპლოდისმენტები. გავატანო ნაჩვენა, წინ 700 ლარია. ხო თამაშობ? აბა რა. სამი? დავაპირამდი ორი. ისევე გავაკეთე. ეს კარგად ვიცინოთ და რამეზე. მოემზადო ჯიურის წევრები, გთხოვთ სახე დავალაგოთ. აჰა. სიჩუმე, 3 გამკაცრდი. 2 1. ისე ვის გავაგრძელოთ თუ სხვა მოუყე. როგორ წინა? რომელიც გაგეხარდებათ, კაპიტანო? კარგი. იყო 50 წლის ქალი გასათხოვარი და სულ იმაზე ლაპარაკობდა, რომ გასათხოვარი დარჩა და ჩვენ ყველამ კარგა ვიცოდით ესა და ერთხელ ერთი კაცი შემოვიდა ჩვენთან სამსახურში და დაჯდა იმ ქალის. ვერ დაუძლო ვანო, ვერა. ვანო. მე მოვადი. მე მოვადი. რა ვქნა, ვერ გავაკონტროლე თავი. არავის, თავი ორმა გაპატიო შენ და შამბასე. არავის. გაბატონათო, გიმოცავ, 700 ლარი ჩვენია, აპლოდისმენტები. შეკითხვა. 700 ლარი გვაქვს. არ არის პატარა თანხა. წინ არის 1500 ლარი. აბარაშებით. ვაგრძელებ. ვაგრძელებ. აი უპე ვანო, დავაპულე ხარ. აბა, ვაი. გთხოვთ, იუმორის კომისია აქვს საქმე და დაწყოთ. ვაგრძელებ. რა უცლებელი გაგზავნა. მოემზადოთ. სიჩუმე. 3 2 1. შემოვიდა ეს კაცი და იმ ქალის წინაშე. დავმარცხდით. ჩემი. ვაი მე ვახ. მაინც მოვყვები, უფასოდ მოვყვები. ბოლომდე. უფასოდ მოვყვები. არა, იმიტომ რომ ასე ტემპებით ვერ ჩავალ ბოლომდე. ესე ტელევიზორის თავის ბიუჯეტი გავადარწმუნებ. კარგია, ყველას ერთად გაგვეცინა 1500 ლარი. ჩვენია, აპლოდისმენტები. გავატანო ნაცემარ. გენიალურად მიდიხართ, ეს მინდა აღნიშნო. და წინ 3000 ლარია. აბა დავწერეთ, ხარ ახლა. ვაგრძელებ. ვაგრძელებ. აბა მოემზადოთ. 3 ანუ, ვა. შენ არის ამ დაძაბული მდგომარეობა აქვს, დაძაბული მდგომარეობა ასე. აბა, ველოდები ჩივო. უფასოდ ყვები თუ ისე? არა, არა, ფასიანი. ფასიანი. 3000-იანია. უფასოდ. დააკელი ცოტა ეხლა 3000 რა ვარია. კაი, წავი. ოი, მზადეთ, კაიე. 3. ახლა. ბოდიში. 3. 2. 1. დაჯდა იმ ქალის წინა და ისეთი პრობლემები აქვს, უფროსი არ იყოს და ელოდებოდა და ისეთი პრობლემები აქვს, რომ არ საითარი ყურება დასქერის რაღაცას და ისე ვიდა. ისე ვანო, არ შემიძლია. არ შემიძლია. არ შემიძლია. არ ვიცი. ვანო თავის მართლების რეჟიმში ჯერ არ მინახავს. რა კარგია. დედა როგორ ფარდება? 3000 ლარი გამაგებია. 3000 ლარი. გველია და დაინგრეს დარბაზი ეხა სასწრაფო 3000 ლარი. მე მიმართავ სტალფორს. სტალფორს მიმართავ. გავშვით ეს კაცი სახში. აიყვანეთ ხალხად ნაცვლად. კაცი აიყვანეთ გადაცემები. გაბატონო ნატელა შოუ. სცენარისტის როლი არ დაგიხარდება. არაფერი, თან ისე კარგად ყובה, რომ არ არსებობს, რომ არ აიყოლიოს მაყურებელი სიტყვა.
კარგია. ეხლა ჩვენ ვიკითხოთ, ჩვენ 3000 ლარი მოიგო. რაგი, არაფერში. გალბატონათო, ჯერ გიოცავთ. 3000 ლარი ხო გაქვთ და გაქვთ. აი, ეხლა დადგა ყველაზე საინტერესო ეპიზოდი. იკაცა. იკაცა. აი, იკაცა. 5000 ლარია წინ. თამაშობთ? შენ მოგიწნეს ჩემ თელი გულით წარმატებებს გისურვებ, თელი გულით. სანამ ცხელია, 3 2 1 დასქერის რაღაცაზე ეს კაცი თავისთვისა არაფრისთვის არასალი არავის არ უყურებს და იმ ხალს კიდე თავისი დარდია ლაპარაკობს მე იმიტომ კი არ დავჭი გასათხოვარი რომ არ ვარგოდი აი აი ესენი სულ თვალებ დაჭყეტილები მიცქეროდნენ ხოლმე და ამ კაცი ესე რომ გაუქნია წინ ხელი მაშინ გამოერკვა ეს კაცი რამ მდგომარეობაში იყო და შეხედა მე შენთვის ერთი სიტყვა კი რამე მითქია როდისმე ო შენი დედა კი ვატირებს იმას უნდოდა რომ ყველასთვის დაენახებინა რომ ბევრი მთხოვნელები ყავდა ბევრები უთხოვდნენ და იმაგინე ეგრე უფო აი ესეთი ისტორია იყო ანუ ვერ გაუძლო და 5000 ლარი თქვენია გალბატონო რა დავა არ მოგწესებს 5000 გამო გავატანო? აბა რა უნდა ვთქვა? ერთად გაგეცინა ჯურისტებს. მე ხო აქეთ გულო ხოცე. არა, ცოტა გვია, მაგრამ გაგა მაგრამ მაინც აგეცინა. მაინც ვიცინო რით ეხლა, მაინც ასე თუ ისე. მე ვანოზე ვიცინო, მე ვანოზე ვიცინო. ერთმანეთზე გაცინება და ფაქტია 5000 წავაგე. აიყვანეთ რუსთავის სამსახურში უფრო იაფი დაგიჯდება გეოგრაფი. ბატალია, რუსთავი ორმა მოგუსწრებს ბატონ კახას დამიწერეთ. მოგდადი. გაიღო სეიფი და გამოვიდეს 5000 ლარი. აპლოდისმენტები. ეხო, რომ ეს რამდენი მოიგო, კაცო? ეხლა უნდა დავითვალოთ ფოტო და დასასრული არის. კენაუფლელა თქვენ დობი. აი მეთა. აა გამოვარდ. ეუ. გმერთი მაგ გამიულოთ მეგობრებო. კარგა გამოყო. აბარებებს, გამაგებებს. აკონდისმენტები გავაცილე. აი ესე. ახლა ეს ფინალი რო შემოიღეს, ეხლა ეს ხოლს თუ აი როგორ უნდა აღუწერო მე ენით ისეთი საუკეთესო გადაცემაა და თან ჟიურის წევრებიც ისეთი კარგი ადამიანები რომ ყველაფერს ისეთი კარგად იგებენ და გრძნობენ რომ აი ძალიან ძვირფასი გადაცემა იყო რა ძალიან ძვირფასი ძალიან მადლობელი ვარ ალბათ რა ვიცი აი ზოგჯერ არის ისეთი რამე რომ თავისი თავს ადამიანის ხის თავში უკვდავობს. აი ეს შემიძლია ვთქვა დღევანდელ გადაცემაზე, რომ მე ხო არ დამავიწყდება სანამ მე ცოცხალი ვარ მაგათი სახეები და მაგათი ადამიანობა. კარგი, მოდი ნახოთ ვინ არის შემდეგი მონაწილე. შემდეგი მონაწილეები ტყუპები გიორგი და نيكოლოზ გოგილიძეები აპლოდისმენტები აი ეს როგორ აკა ტიჩებო როგორ აბა რა ხება ესე იგი ესეთი პატარები ხარ უკვე ფინალისთვისაც მოამზადეთ ახალი პროგრამა ხო მეცად ძალიან კარგი სადღეგრძელო მომეწონა ძალიან დედმამიშვილები სადღეგრძელო გიყვართ ყველაზე და ხო ერთმანეთს განსაკუთრებით ჩემს მას რო ადღეგრძელებენ მაშინ შენ და ნიკოლოზი რომელი ხარ? მე. ნიკოლოზი და გიორგი, რამნიშნულობა აქვს, მაგრამ აი. ავირევი დაიმახსოვრეთ, მაგრამ დავიწყოთ, ხო ბატონ კახა? დავიწყოთ ბატონ კახა. წესები ვიცით ბიჭებო, არ შეცვლა. кайზარ და საპიზოფონდი. წარმატებები. 3 2 და 1. მოგესალმებით, ჩვენ ვართ ტყუპები, ყველაზე ორიგინალები და ამიტომ ჩვენ ვიწყებთ. ბიჭო, შენ თუ იცი რა მსგავსება საქართველოს ნაკრებსა და მთავრობას შორის? რა მსგავსება? ერთი მეტოქის გასარგებლობა მეორე ნატოს, ბიჭო. ეხა წარმოგიდგენთ სიტუაციას ორი ქუთაისელი. რა შობ?
რასვიზავ? შერაშო. რასვიზავ და ხარასიზავ? რაშო? ჰა? დაბადების დღეები სხვადასხვა უნივერსიტეტებში. დაბადების დღე თესეუში. Happy birthday to you. Happy birthday. დაბადების დღე სამედიცინო უნივერსიტეტში. Situacija germanuli pornos gadagebaze ertaponshi. Kalbatono ekhla is unda gamutsalts, unda iqos rogor smisgavsebuli germanul pornos ra. Ra Beckenbauer chame iqan. რართული გახდა თქვენი გაცინება? რართული. სიტულეზე არ არის, უბრალოდ ბიჭებო, ეთქობა დროშიც ვერ ჩაეტიეთ, რომ რაღაც დაგეწეთ, იმიტომ არ იყო ძლიერი ხომრობები, იმიტომ რომ აქამდე ვინც გამოვიდა, გვაცინეს რეალურად თქვა, შეიძლება ხომრობებზე არ გვიცინია, მაგრამ რაღაცა ქონდა თავისი. რაზეც უნდა გაგვეცინა, მაგრამ აქ ამ კონკრეტულ შემთხვეში მე იმედია გულს არ გაიტეხ. ადამიანის სიტულის არ ქონდათ პროგრამა ხუმრობები დაეწერათ, ესეც უნდა აღნიშნოთ. არ ქონდათ, რომ ზედიზე და ესე მივიდეთ სუპერფინალამდე და დრო არ იყო. ბატონო კახ, რამეს ხომ არ დაამატებთ? არ იყო სადაცილო. არ იყო სადაცილო. ხდება ხომ, ბიჭებო, თქვენ ვიცით, თქვენ ვიხართ, თქვენ აქ ძალიან კარგი გამოსვლები ქონდათ. ხდება, ესეც ხდება, ისეც ხდება. არა, უღმესი მადლობა, რომ მოხვედით მაინც სუპერფინალში და აი ესე კარგად დაბრუნდით. წარმატებას უსურებთ ყველა მონაწილეს და ვინც მომავალში გამოვა, უსურებთ, რომ ბევრი ფული მოიგნოს და ხალხი გაეცინებს და ჟიური, რა თქმა უნდა. წარმატება რუსთავი ორს ესეთი კარგი პროექტისთვის და მადლობა მათ. აი ესე გართულ და სუპერფინალია, მეგობრებო. ახოთ შემდეგი მონაწილე რას იზამს? სუპერფინალი იმიტომ არის, რომ განსაკუთრებულად კარგი უნდა იყოს. ტული და კარგი და გამორჩეული რაფინირებული ყველაფერი. რა თქმა უნდა. შემდეგი მონაწილე. ამირან მაკარიძე, აპლოდისმენტები. გამარჯობა, მადლობა. გამარჯობა, ესალმებით. როგორ ახალ? როგორ ახალ? როგორ ბრძანდები? ნევა, ნევა. დაიხარეთ ბატონო, მანდ ბატონო კახო. როგორ ხასიათზე ხართ სათავარი? აა, ნორმალურად ხარ, რა ვიცი. ძალიან კარგი. ცოტას განვიცდი ბატონო. ხო, ნუ 5000-ის მოგებას აპირებ. არა, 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 არა. არა, უკვე თავიდანო გადა არა, გადაკაპნილი მაქვს თავი, მე თვითონ ნანახი მაქვს ამის წვედი. აუ, ეს ქვეშ სტრატეგიაც გაქვს შემოშეული, როგორ უნდა? ანუ 3000-ზე მოვედით? არა, 1500. ასე. 1500 შვენიერია. ასე რა. წინა საპრიზო ფონდზე ნახეული მეტი. შევეტოკები, ბატონო კახა. შევეტოკები. შევეტოკეთ. შეტოკება. მომემზადოთ მაშინ. შესავალი გნებავთ თუ პირდაპირ ჩავთვლით? ხო, ესე იგი, რომ მოვდიოდი ეგ ცოტა განვიცდიდი და სამგლოვიერო სიმღერა დავიწყე სახლში. აა, იმიტომ რომ მეშინოდა. ვამბობდი, თუ მოვიგებდი გიორგი 5000, ვეუბნებოდი მეუღლეს. შეიძლება ხამდე ვერ ჩამოვატანო გული გამისკდეს ხო? და შეიძლება 3000 მომიგოდა, მე რო დავკარგო, ამაზე და გული გამისკდეს. 1500 ისეთია ხო, რა ბატონო? 1500 მოიგეთ და ჯამთელად იყავით. ჯამთელად იყავით. ასე ხო, შეიძლება აზრი შეიცვალოს 1500 რომ მოვიგებთ, რა იცი, მადა. მოიცი ჭამაში მოდისო. 3 2 1. ასე ვიწყებდი ბატონო ანუ. თავო ჩემო გედი არგიცეა. ჩემი ბედი რუსთავი ორზე კიდია. შემომისრო მეუღლე, მაგრამ რა შევი შენ მოვთხარ იქ კომედიის ხალხი როარი იმათ რა მალე გაგიჟდები შენ და გასულელდები შევხერო მითხრა რა გამექნა მე ისე ვიწე ხელახალი ის აი მე რე ვიწე გადავერთე იმაზე რა ქვია სალხინოზე რა და მე ასე ვიწებდი სად მომთვალო თქვენი ავლადი დება რა დრო მიდის ქენი საგანძინდება სალხინო გაჭრა ეს სალხინო იყო და ის სალხინო სხვა ბარი ის სამგლოვიარო ხო სხვა ბარი ის სამგლოვიარო იყო ეს სალხინო და კი აბსოლუტური სტანდარტია რა გასულ და ერთი იყო ერთი იყო მაგრამ სიტყვები იყო ძალიან სხვა სიტყვები იყო სხვადასხვა კარგია ბატონო ამირან 200 ლარი თქვენია აპლოდისმენტები წინ არის 700 ლარი ეხ თამაშობთ გეგმა თუ 1500 გვაქვს 700 უნდა გავიაროთ ჯერ მაგრამ 50-მეათე წამი იყო. დიო. ცოტა სხარტულად, ცოტა სხარტულად. მოემზადოთ. შესავალი თუ შეიძლება ბატონო. რა თქმა უნდა შეიძლება.
ბატონოვანო. დიახ ბატონო. ჩვენ რატო გიგმე ბატონოვანო ბატონოვანო მე აქ არ ვზირავ. ო ბატონო ხა ჩვენ თქვენს გეუბნები და არ ვიციეთ. თქვა თქვენ მორიდებული ხარ და თქვენ გაიგო. ჩვენთან უფრო მორიდებული ვარ და აი ამიტომ. ვიცი ხო ბატონოვანო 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 ვერ აღარ შეხვი ვარ და რა ვარ. არ დატოვოთ ბატონო ხახანაცხენი. არ დატოვოთ. ელექტროსისტემაში ელექტროსისტემაში. ინენ მიყვებით. Ну, ყვები საერთოდ, ეს ისეთი რამ დამემართა. მოუყევით, არ არის პრობლემა. ინფორმირებული რომ არ დაიბინეს ტელემაყურებელი. აი, მოკლე ჩართვა ელექტროსისტემაში. ხსმენია, იცით, თავისთავად თუ არ იცით? ელექტროსისტემაში მოკლე ჩართვა. მოკლე ჩართვა. დენის მოკლე ჩართვა ვიცი, ელექტროსისტემაში არ. ხო, მაგას. ეს ნიშნავს, ბატონო გახა? იცი, იცი, მე ამას მოუყევით, ამას. ეს იგი იბურება ყველაფერი. ხო, კი. ახლა შეგიძლია შევძლო აი გაბურვაზე ჩართოთ 3 ეს ისე თქვენთვის რომ როარ უშოდნოდაც ხო ახლა შეიძლება ინფორმირებულები ვართ 3 ვიცით ვიცით მოკლეჭა ვანო კი ბატონო 2 და 1 ხევსურეში არის მოთხოვნა ელექტრო მონტიორების ხო და აუკრები 10 კაცი და წავედით მე ვარ ყველაზე უვიცი რომელმაც არ ვიცი არაფერი საერთოდ წინ წაკრიბე ჩავედით იქ მივედით მიგვიღეს დიდი ზამბი და თქვით ბატონო გახარო იქ ფერო შენობთ და ქარნის ენერგეტიკოსები ვართ აა და მოგვაქციეს ახალა ყურადღება დიდაც და დაგვერქვა იმერეთის ავარიული ბრიგადა აბა ამირან მეძახიან ყველაფერზე მე და მოვიდა ერთ დღეს უფროსი და მითხრა ტრანსფორმატორი მომცა სამინისტრომ ერთი ცალიო და მიშველე რაღაცაო რომ მოკლე არ გამიკეთოო და მე ზარდევეზე ფარაფესო რასი მოკლე რაღაცა მე ვთქვა ისი მოკლე მოკლე მგონი ახლა მე დო არ დააკლო ესე ხო და ჩართულა ღამის 2 საათზე ვანო რომ გავაკეთეთ это побрёк мугварто. Кахо, ладно, да, каха да. Ну, надо зартовать. Мы вицмен, мы вицмен амаз да, თქვენ ვერ იცмен. ეიცინი. აი, მოკლე ჩართვაზე ალბათ მიუხვდით. ბანოს გაიცინა ისე. მინდა აღნიშნო. 7 სილარი თქვენია. დაბოლოება იყო კარგი, მაგრამ არ ვიცი. ო, მაგრამ არ გაცადეთ. აი. თქვენ როგორ გინდათ 1500 ლარში დავაბოლოვოთ თუ ისე მოყვებით ახლა ამის ფინანს? დავაბოლოვოთ 1500-ზე თუ არა დაგიბარო. ო, აი. გაწირული კი ვარ და ვარ და ვარ და ეს არის. მე გისურვებ წარმატებას თქვენი. მაინც გირჩევთ და შესავალი, ბატონო გიორგი. არ ადამიანმა თქვა რომ მე 1500 ლარი მინდაო. ანუ ვაგზელებ. შესავალი ბატონო. შესავალი. მიხეილ სააკაშვილი ჩამოგზავნდა თერჯოლაში, ეს 2003 წელია, წინა საარჩევნოთ. შე უროცხობა არ ვაყენებ, ბატონო, ყარავის, ჩემი მეგობარი კაცია, კაი. კაი. ველაპარაკეთ ბანოს როგორ შეიძლება? კაი, მეგობარი კაცია ჩემი. ხო და შევთავაზე, მე შტაბის უფროსი ვიყავი თერჯოლაში და შევთავაზე სამსახური, ბატონო მიხეილ, პრეზიდენტად როცა გახვალ თქვენ, მე რაღაც სამსახური ბამეს, მაგსაკმეო, ჩამოდი, ჩემთანო მითხრა და გადაწყდება იქო. აგერ გადავიღოთ ფოტო მითხრა და ამ ფოტოთი მოხვალ ჩემთან გვარი ისე არ მოგიშვებენ. ჩართოთ რო 3-2-1. ჩამოვე თბილისში ვიკითხე პარლამენტის გვერდით არის პრეზიდენტიო იქვე ზედა სართულებზე. წავედი, მივედი, აგერ მიგავი ეს ფოტო ხელში და მივდივარ. დაცვას კი ხედავ მაგრამ ახლა დაცვას პრეზიდენტთან მაგ მესახმენ კაცო და მისგანო არის ერთი საფეხური, ორი საფეხური რო ავადგი, გადამიდგენ წინ. რა შვები, სად მიდიხარ, რა ვინ ხარ შენ? მე უთხარი საცხამე ვიდიორ ის მე ვიცი, ზემოთ ვიდიორ უთხარი. იცი ზო ვინ ცხოვრობს აქ, აო? მე უთხარი პრეზიდენტი ცხოვრობს. მე პრეზიდენტთან მიდიხარ, რა შენ ნორმალი ხარ, რა? პრეზიდენტთან ვიდიორ ზუსტად მე უთხარი. გამოყო იქიდან თავი ალბათ უფროსი იყო ახლა, არ ვიცი. ვინ არის გამოსირებულიო, ჩემზე თქვა? მე უთხარი ახან არც ერთი არ დარჩებით ახლა რო ახლა აო, ზე პრეზიდენტთან მე მართლაც ვერე აი წავიდა შახლა შემოხლა და გააგზავნა აი კაცი ზებო და უთხარი პრეზიდენტო თავის დაწვით იმოქრებაო რაღაცაო და რა უქნათო მოკალაკიაო ავიდა და მორბის ახლა კიბებზე და ასე თქვა პრეზიდენტო ვინ ჩემი ბლიქვია რაღაცო გააგდეთ იქიდან ე არა და ისტორია დამთავრდა და დროც დამთავრდა ზუსტად ერთუთიანი ისტორია იყო სამწუხაროდ არ გაიცინა ჟიო არა და საინტერესო ისტორია იყო მოყოლაც არ იყო ცუდი ბატონო ხაზან არ შეიძლება და მის მაღალ არ ვიცი არ მიმართავდი და ხაზან სატო არ შეიძლება და კაცო ჩვენ მაშინ პირველად რომ მოხედით მაშინაც სააკაშვილზე მოყევი და კარგად ვიხარხარეთ კი შეურაცხყოფა არ იყო ეს იმის ის აა როგორი შეურაცხყოფა არ ელაპარაკე ეს იყო სასაცილო ის იყო დაცვამ თქვა რა იქ არ მისულა პრეზიდენტთან ის ბატონო იკითხა დაცვამ დაცვამ მე რა ჩავარდი ჩვენ რაღაც შეურაცხყოფაზე კი არ ლაპარაკობთ აქ ჩვენ ლაპარაკობთ რომ სასაცილოობაზე, კორექტულობაზე და ასე შემდეგ. მეტი არაფერი.
თორე ვიღაცა ვიღაცაზე ნაწყენი ესე არა ესე მე მახსოვს პირველად რომ იყავით ماشي სააკაშვილზე მოყევით ისტორია კარებში რომ დაგაყენათ და ბურთსო გირტყავდათ პენლებს ის ძალიან სასაცილო ისტორია იყო და მართლაც ბევრი ვიცინეთ კი ეს ისტორია მახსოვს მართლა იმიტომ რომ ماشي მე ვიყავი ჟურში სამწუხაროდ ეს ისტორია ისეთივე სასაცილო არ აღმოჩნდა Ალიანს. Телевизор Руставзе, Руставი ворзе იმდეს. ამად ამ დროს. და შეიძლება ჩვენ მონაწილეებს ახლა. ხან მოვიგებთ, ხან წავაგებთ და ხანას თამაში ასია ახლა. ასე რომ დიდი მადლობა Руставი ворს, ყველა Руставი ворის ჟურნალისტ ტელეწამყვანს. Руставი ворის ხანძვანელობას და ყველას და ყველას და ყველას. აი, ზოგი ისტორია. დასაცილო ზოგი არ არის. რა სიტყვი ბოდო. კარგი მომყოლია, კარგი მომყოლია, მაგრამ ეს იყო რაღაც, ანუ და გაგვცნობები, რომ სიტყვები ცუ სიტყვებზე? ხო, მე მგონია რომ ალბათ თავარი გაცვლა ქონდათ, რომ ცუ სიტყვებზე რაღაცა აგერ რაღაცა მქონდა. რა, უკვე დასწრში რომელი იყო, ანუ ხეიცნებდა, მაგრამ ხან ბოლოსკენ უკვე აცნობი, მაგრამ ვიცინეთ. მაშინ ზუბიზეზოდ ვიცინეთ ბევრი. აილია ეს უმიზეზო სიცილი და მიზეზიანი სიცილი. ნახოთ აბა მიზეზიანი სიცილი წინ თუ გველოდება. შემდეგი მონაწილეები რას იძავენ? ეს არის დუეტი. ვლადიმერ ვაშაკიძე და გიგა ბეჟუაშვილი. აპლოდისმენტები. გამარჯობა ვიდეო. ჩვენი დუეტია, ძალიან კარგი ხარ. ერთმანეთის რა ხართ? გამახსენეთ? ძმაკაცები. მაკაცები, ეს ის მაღალ და ეს დაბალი, ან ერთხელ მაკაცები. ხდება ხოლმე, აა. მე ერთი საუკუნე. როგორ ხართ მომზადებულები, რამდენის მოგებას აპირებთ? მინდა აჰ, ნახოთ ბატონო. 200. ეს გვატყუებენ. რაღაც აქვს შემუშავებული. ამბავე. კაი, დაიწყოთ. დაიწყოთ. ბიჭებო, წესები ვიცით? როგორ გაგვაცნობთ? 1000 ლარია. ამდენ ხანია ვზივარ და რაღაც მომენატრა გაცინება. კი, ხა, პირველი ნაწილი კარგი იყო, კარგად ვიცინეთ გემრიელთ, მაგრამ მეორე ნაწილში ცოტა აცად და ადამიანი ჩავარდა. ჩავარდა და ეცა. აბა შეეშინდეთ, რა მოხდა? აბა ბიჭო, აბა შეეშინდეთ. ბიჭო. შემართები. პირდაპირ დავიწყე. პირდაპირ დავიწყე. აბა შეეშინდეთ, შეეშინდეთ. 2 და 1. ეხლა კი ნახოთ სიტუაცია ბრაზილიურ სერიალში. ოხ, სერჟინიო! ის მე ხარ ხედავ. შენ წითელი ძოხა ყავდა მეწველი, ის გავხიდე, სერჟინიო! ასე რომ ყავდა იგი? კი, სერჟინიო. ეხლა კი ნახოთ კახა ბენდუქიძე მარათონზე. დავაი მიდი კახა, დავაი, აბა შენ იცი, წავიდა, წავიდა! საღო კახა, მაგარი ხარ, საღო. ეხლა კი ნახოთ ჯადოქარი მელომანი. კრჯაჯა, კრჯა. ეხლა კი ნახოთ კახა ბენდუქიძე ვარდება უფსკრულში. ეხლა კი ნახოთ ოხუჯი გამნახველები. გამნახველები. ეხლა კი ნახოთ გრიჟიანი თაულის ბაბუა. აბა მოიდი ბატონო, მოგიტანეთ საჩუქრები ძალიან მეური და რა. ე? რა ხდება რა არის? რას მოვესწარით? ხალხნო. არა, რა არის იცი მე ამ მინდა ხოლმე რა, რომ აი რაღაცა ხელჩასაწიდი ნახო და ნუ ეთყობა მალე რო არის ფინალი. კი, ძალიან შესაბამისად რო ცოტა ქონდა ფიჩში მომზადო ამდენი ხუმრობები. პროგრამა და ხუმრობები ქონოდათ უფრო კარგი. მე მაპატიეთ რომ ვერ გავიცინე, იმიტომ რომ ნუ ხავქნა. არა უშ. ბატონო კახა რამეს ხომ არ დაამატებდით? არა, იქ აი ჩემზე რო იყო ერთ-ერთი. ზეწოლა იყო ჟურიში კიდე. ზეწოლა იყო ჯერ მე ვს ვიფიხე, მაგრამ აი ეს ვერ მოხდა ის რო იწვა ეს უფსკული იყო. ხო, მაგრამ აგეს. მაშინ კი გავიცინებდი ეგრე მასალა. ის
კვემოდი და უფსკრული ისე. ის იყო უფსკრული. ნუ შეიძლება იყო უფსკრული. დიდი მადლობა. რო ესე ეცადეთ. თულია მეს ეცადეთში ორდენში კუმროვებს თავიდან დაწერო. მომზადო თულია, მაგრამ მაინც აპლოდისმენტებს იმსახურებ და აი ჩვენ აპლოდისმენტებს. დიდი მადლობა. აი ხარ. მოგლეთ ძალიან კარგი ფინალი გამოვიდა საბოლოო ჯამში. მართალია წავაგეთ და ეს მისესიც ალბათ არის ის რომ ძალიან ცოტა დრო გქონდა რეალურად ხმროვის მოსაფიქრებლად. ამან იმოქმედა რა თქმა უნდა ამ ყველაფერზე და ამასთანავე ვერ გავთვალეთ თუ რომელი ხმრობა დაგველაგებინა სწორად თუ რომელი ხმრობა უფრო კარგი იქნებოდა რომელზე გაეცინებოდა და კიდევ ბევრი მიზეზები იყო რის გამოც წავაგეთ. თუმცა მე მინდა მიულოცო იმ ადამიანებს, ვინც გამოიმარჯვა, ძალიან მეხარია და რაც შეეხება გააცინეს და მოიგეს საბოლოო დამგადაცემას, ძალიან კარგი გადაცემა, ძალიან კარგი სეზონი იყო საბოლოო ჯამში და მინდა რომ მომავალში წარმატებები უსურო გააცინე და მოიგეს. Ну, мец, ვერაფერს ვერ დავამატებ, თუმცა ვიტყვი ერთ რაღაცას, რომ რაღაც მომენტში არ გაგვიმართლა, იმიტომ რომ რაღაც კუნობები ქონდა ძლიერი, თუმცა იქ ჟიურის წევრებმა ისე მოხდა რომ ვერ გაიგინეს სამწუხაროდ და ამიტომ ეს გახდა ჩვენი წაგების მიზეზი ესე და ჩვენი რავიც კარგად გამოვედით მე მგონი და უმაღფილოები არა ვართ, ну რას იზავთ ხან წაგებთ ხან წაგებთ და ხან მე მინდა გადავიდე შემდეგ მონაწილეზე. ბოლო მონაწილე და მინდა ვთქვა რომ ეს მონაწილე მე გამორჩეულად მიყვარს ცოტა ესეც იმ რომ ხო მიყვარს ეს ადამიანი იმიტომ რომ ძალიან მაგრად ხუმრობს. ჩემი ფავორიტია, ჩემი ფალავანია. აი ესე. ხა არ შემარცხვენოს, იმედი არ შემარცხვენს. ბექა სულაძე, აპლოდისმენტები. ჩემი მეცია საქართველო, ბექა. გამარჯობა ბექა. ხარ 1000 ლარი მოგებული გახ უკვე უბრალოდ ერთი იდეალი ქალის ანკეტაში ჩავიხედე და სკარლეტიო ჰანსონი ხო როგორ გიწერია ხო სკარლეტიო ჰანსონი არ და სკარლეტიო ჰანსონია ადამიანი ახლოს იცნობს ეძახის ესე სკარლეტიო ჰანსონი ესე გაგ დაყოფილი კარგი вот გაგვაცნეთ რა გეხოცები აბა რაღაცა რაღაცა მოინდო მე ახლა რაღაცა სერიოზული შეხვედრები მაქვს ძალიან სერიოზული და ეხლა თუ არ გავიცნე რა იმ ქვერ გავიცნე და წავალასე დაღორემილი და ძალიან და ასე რომ გაცინება გჭირდება ძალიან ბექა წარმატებები წესები ვიცით აბა ჩემი ფალავანი 3 2 1 სიყვარული დაფრინავს სიყვარული არ დადის ეს სიმღერა თამარ გვერცეთელმა იმდეჯენ იმღერა ბოლოსოლა თოლიას გაყვა გოგო ისეთი მახინჯი იყო ფიქრებიც არიტაცებდნენ ბებია ჩემი საიპოს გახეხილი ვაშლია ხატია. ჩემმა მეზობელმა სილქნეტის თანამშრომელი მოიყვანა ცოლად და ყოველ საღამოს უჭედავს. თანთა გოდუაძეს. არა უშენდა. გე. 200 ლარიანი არ არის, მაგრამ 30 ლარს. 30 ლარიანი кайფულობა იყო, მაგრამ მე გახას გაეცინამ. კარგია, ბექა 200 ლარი გაქვს. წინ 700 ლარიანი. რა თქმა უნდა ვაგზელებ. მოემზადოთ. 3. მოდი პირიქით ვიტყვი ერთხელ. 1, 2, 3. ქუთაისში კენგურო ჩავიდა და ჩანთა მოპარეს. ბავშვი ისეთი მსუქანი დაიბადა, წერო ევაკუატორით მოიყვანა. გუბასანიკიძემ თავი ხელში აიყვანა და გრიჟა ჩამოუვიდა. თბილისში ისეთი ხებია, თიკაჯამბურია ქუჩებში წითელ შლოპაცებია ბიძდა ეძებს. ბიძინა ივანიშვილი ზაღლი კატებს გაგებით ეკიდებოდა. გოგოს კვილებზე მიხელა ბრეკეტი ეკეთა მარშრუტკაში რვადიოდა მძღოლები მაგნიტს უმალავდნენ. ჯუმბელეჟავამ დედამიწას კრუგი ისე სწრაფად დაარტყა გინესის რეკორდების წიგში ქლოშინი შევიდა. ხილის დეგუსტაციაზე დეგუსტატორმა იმდენი ვაშლი ჭამა ტუალეტში მაიას სემიას ფსავდა. ევროვიზიაზე ავსტრალი კონჩიტას გამოსვლის შემდეგ ავსტრიამ ვენა გადაიჭრა. კაცმა ისეთი ვარდივით გოგო მოიყვანა ცოლად პირველ ღამეს დამტვერა. ბაბუა ჩემი ომში იმდენგან იყო დაჭრილი ჭადის ფქვილი რომ მიგეყარა გაცრიდა. გოგოს ისეთი იმპონტენტი ქმარი ყავდა საძინებელ ოთახში მარტო სიჩუმე იდგა. ინგილო ქალმა ქლიავ ისე მაგრად ის როლა ერეკლე მეფეს ტრაქტატში გაარტყა. დავაგე. რა სიძახით? რა სიძახით? რასა რო იძახით? სიტყვები არ ყოფნის.
სიტყვები აყოფნის. იცი როგორ მდგომარეობაში ვიყავ, აი უკვე რა უნდა დამეწყოს რაღაცა. ხო, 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 აი მიდიოდა, აი ქამდე რომ მე გამეცინა, მე მაგალითად პირადად. ხა ბატონ კახას შემთხვევაში. არა და სადღაც აი ასვლა იყავს აი ეს და დამთავრდა. ანუ ეხლა ვიღაცა რაღაცა ინტრიგანი ადამიანები ხო არიან, აი რაზე ეცინებ რაზე. აი გუბასანი კიზეზეც კი არ დაგვიცინე. გუბასანი კიზეზეც კი არ დაგვიცინე. ხედავ? Ну, ხდება ხოლმე. მე ძალიან გული დამწყვე ინტერეს ადამიანები. მე მეორე შემთხვევაა. არა უშავს, ესეც არის, ესეც არის. ხდება ხოლმე. მე იმედი მაქვს, რომ კიდე აქ გიხილავთ ამ სცენაზე. უფრო მომზადებულს და ისე ისე გამოხვა როგორც ადრე გამოხვა. მაგრამ ძალიან კარგი ის ხარ მაქვს და სერიოზულად. კარგად ფიქრობ, სწორად ფიქრობ, მაგრამ რაღაცა გაკლია, მაინც ერთი ორი რომ რაღაც პრაქტიკა უფრო შეიძლება იყოს. ალბათ ფინალიც რომ ესე ახლოს იყო, შესაძლოა ცოტა გაგიჭირდა, მაგრამ პერსპექტიული ბიჭი ხარ, ძალიან მოგწონხარ და იმედი რომ გულს არ გაიდეთ, ფრთები არ ჩამოყალიბდა. ნამდვილად, ყველაზე მთავარი. დიდი დიდი მადლობა. აპლოდისმენტებით გავაკეთებთ. აპლოდისმენტებით. რავი რა შემიძლია ვთქვა, კაი ფინალი გამოვიდა საბოლოო ჯამში ხონდ, მე დამოწებას ვერ მივაღწიე. აი მოკლედ რომ მქონდა ხუბრობების მოსაფიქრებლად და რავი შედეგი სახეზია. რა წარმატება მინდა მივლოცო უსურვო ყველა იმ ადამიანს, ვინც მოიგო დღეს სამ ადამიანმა მეტა ესეთი და სხვა მრავალი. მე შეიძლება ნუ დამთავრდა, ხო? კი, შევაჯაროთ დღევანდელი სუპერ ფინალი. აი ესე აი როგორ შევაფასე? არა, მაგრამ ეხლა ასე მოწყენილი ხარ ძალალ სახში ხო? არა, მე გაგაცინებ გზაში კაც. არა, მე მეუღლე ხალბატონ ნაცვლად გამოვიყვანოთ მე ესე და გემიცნოთ. ანუ დღეს არ მოშდა რომ ხალბატონმა ნათელამ ერთადერთმა მოახერხა ვინც 5000 ლარი წაიღო, ხო აქეთ? არ კიდე რომ მოვაყოლოთ კიდე ერთ ხო. რამე? რა? თუ გინდათ მართლა შეგვიძლია რომ მოვაყოლოთ. მესიმონებით. ხალბატონ ნათელა. ხალბატონ ნათელა ხარ? ხალბატონ ნათელა, თუ შეიძლება თუ დაგჭათ რაიმე ისტორია? ხალბატონ ნათელას ისტორიებს და გამოულებს. ება ნებისმიერ ისტორიას აბსოლუტურად საცდურო არის მაინც მასშტაბში დაგაჭათ. ჩვენ ყველანი ვიცინით. ესე შეიძლება არც მოყვეს ხოლმე ჩვენჯერზე რამ ორჯერ გავიცინე ისე რომ საერთოდ არ ყვებოდა არაფერს. აი ესე. აი, აი გულით სწავლობ სახში. ჩვენ მოახერხეთ ყველაზე დიდი თასის მოგება ხო ერთი? აი ახლა დაამთავრეთ, აი ძალიან პოზიტივი და ახლა რამე საცოცხლოს მოუყვები. რაც გნებავთ ის მოყევი. ერთი პენსიას მიღწეული ქალი და იმისი ამხანაგი წავიდნენ მოსკოვში ექსკურსიაზე. იქ შეხვდათ ერთი უზბეკი კაცი. ამ კაცმა უთხრა, უზბეკმა უთხრა იმის ამხანაგსა, იმ ქალის ამხანაგსა, რომ თუ ცოლად გამომყვება, თუ ფიონკას უყიდიო. ამხანაგმა უთხრა, რომ თუ დუბლიონკას უყიდი, გამომყვება მაშრაც იძახო. და ეს კაცი აზდევდა და ჩაზდევდა სულ. ამასობაში გამოუსწროთ თვითფრინავმა. აი მეტედა. არიციან რუსულად თვითფრინავი როგორ არის? რო უთხრან და ვერაფერს ვერ აგებინებენ რუსებსა. და ვეღარ მოდიან. დაალაგა ჩემოდნები, რაღაცა ნაყიდები ჰქონდა. დაალაგა ურიკაზე ჩემოდნები და აგორავებენ ამ ურიკასა და ხალი ტირის. სადა ურის, სადა უკუდებიო. ეს უზბეკი უსმენს, უცხერის, უცხერის და როაგორავებს ამ ურიასა და ტირის, სადა ურის, სადა უკუდებიო და უცხირა, უცხირა და მერე წერათ წავიდა, წავიდა, დაშორდა და ისეთი მაგრა გაიქცა მერეო ის კაცირო, ფალი ვეღარ მოუკარიტო. აბონ. აი მე. უღრმესი მადლობა ხალბატონათელა რომ აი ესეთ კარგა მოწმე და ამჩავრებთ ამ გადაცემას. მიულოცოთ ხალბატონათელას 5000 ლარი მოიგო. დახარებულები გამყოფოთ ხერთმა. თქვენ გარეშე ხუარი ქნებოდა ეს. უღრმესი მადლობა ხალბატონათელა. კიდევ ერთი აპლოდისმენტებით გავაცილოთ ხალბატონათელა. აი ხალბატონათელა. თქვენ კი შევაჯამოთ ხო? დევანდეთ გადაცემა.
როგორ გიცხადე? სუპერფინალი, ხო, ესე ქვია რა. მე შევაჯავებდი ხა ჩვენ რაღაცებზე ძალიან, მაგრამ თვიცინეთ, რაღაცებს საერთოდ ვიცინეთ ესე. რა ვთქვა, ორ ნაწილად დავყოფთ. რა იყო ხა საშუალო გამოსვლელი, როგორ გითხრათ? ძალიან ნაკლებად იყო. მაგრამ რაზეც ვიცინეთ, ხა რა ვიცი, ალბათ ერთი. კარგად ვიცინეთ. ხო, ერთი ორი კვირა, სამი კვირა გაგყვება. ხა ეს სულ გამახსენდება. მე ხა ბატონ ნათელა სულ ყოველთვის აი რო დავიძინებ, არ რო ავდგები, სულ იქნება. კალბატონ ნათელა იტრიალებს ჩემს ტვინში და შესაბამისად ერთი ორი კვირა ესე ვისულდგმულებ. კი ბატონო, გეთახმები მეც მასე ვარ. ბატონო კახთ, ყველა სიტყვით. მე მიგაგიცხათ რომ მე წინ ანუ ნახევრად ფინალი უფრო მომეწონა. აჰა. ზე ფინალი. რაღაც ფინალში ცოტა შეიძლება ეშინო და თუ ძალიან ზებულები იყვნენ რომ ახლა ამხელათ ახლა ფულმა შეაშინა. ფულმა შეაშინა შეიძლება და ამიტომ აღარ უნდა გავთამაშოთ 5000-ზე აღარ გავთამაშოთ, იქნება 1000. 1000, წარმატებული 1000, იცი, მოიგებ. იცი და მოიგებ. ძალიან კარგი. და აი ეს ხალბატონ ნათლას ფენომენი ჩამყვა, იმიტომ რომ ვერ ხვდები რატო ვიცინოდი. ვერ ხვდები ვანო რატო ვიცინოდი ვერ ხვდები. თან აურაც აქვს რაღაც. კი, აურაც ძალიან დიდი მეტო. მე მაინც მოყარული ვარ და ვანო პროფესიონალია და ხო არა. და ჩაბჟირდა ჩვენი პროფესიონალი. ძალიან კარგი. კარგი სუპერფინალი გამოგვიდა საერთო ჯამში, რა ვთქვა. ეთანხმებიან, ამდივად. მე დავამატებ ხოლმე იმას, რომ უღრმესი მადლობა, რომ აი ესეთი პატარა ტურნირი ჩაოტარე თავის დიდი სუპერფინალის, რომელიც შედგა. მადლობა, რომ ისეთი ობიექტურები იყავით. მადლობა ძალიან დიდი თქვენ. ერთი კვირით დაგემშვიდობები. ჩვენ შევხვდებით 3 აგვისტოში. მანამდე კი მოემზადეთ. წინ ისევ 1000 ვარ გელოდო.